Շավլեգ Գեգեչկորի, Լադոտատիշվիլի Շավլեգ Գեգեչկորի, Լադոտատիշվիլի Չայ օրիստվիս Չայ օրիստվիս Չայ օրիստվիս կլավետեր Չայ օրիստվիս գադավիտա Չայ սամիստվիս Կինը վերտքել գիլոցատ խոյլաս դամդեկ ախալցոլստամ, չույն ստումար ծարնովիտ գանից, նու ստումարի համշեմ տխոշի դարի եմ պիրովիթի, ամադամիանց միչիր ամստուդի եշի ուտքարով ստումարի եմ դորով, մերո մովետի ես ադամիան ու ամստումարի Հոգործք է մակուսաշորվ, սաք մանդ խիրատ մակուսաշորվ, դեպա գիսմենտ, գիսմենտ, սիամոնովիտ, գիսմենտ, ձալիա մի խարիար, ով ամգացեմի ստումարի վար, ծոտա ուխեր խուլի մագի դա ոպիլաս, ստումրիցի, Սա ինպորմացիոս... Շեպի ուղավի ուկ է? Շեպի արի ուղավի Մուատգիլ Հավարի վետակտորիս Մուատգիլ Մուատգիլ է, կեի Ուկ անասկնելի ծնովելի է Ասե է Հաս սաշինելի սախելի իղովիս Ուկ անասկնելի ծնովելի Վիցիրով, անամդե Ну, ме практикува тријанат хедал. Ну, мери алиони, пики сати, ес кола пери гуахсонс. Ки, ки, мартали. Да. Ајци, ајци да сахал слој тереби, машин, им периоќи ше дареби, чвен да клебат гуи цев, да. Да. Рахац гамуцо ева савитари, ара? Ки, гамуцо ева савитари, рахац саган ге ботем за дебе, гиндаро промети, Սախալի սողութխրա, սայնտերը սողութխրա, մսմենաց, ախլ տքենի դղեմնդելի էթերից համիս դաստուրի է, սուլսխակ ուտխիտ դայնախա դա մոյիսմինա, շավլեկի, չվեն մահելի կոնդա մոսմենելի, մե բերջել կոնդա մոսմենելի Դիդի մալով մեզ հոգի սալում միտա գիլոց։ Դամդիկս գիլոցավ տշով ախալցոս մրավաս դայստ արի թմթել սակրծվելով սուսուրեպ ուելազեք արսենցքի անքրտնը դարսելովս։ Բատ ունիքո գիրով գավի գեզտ ումգատ Կանսակութրեմից միկ այս վատոնեկոգիս կատացեմ այդ հաղեցը դակ էթիլ շովիլուրի իսաց է անխանի Գոգի թավիդան է ուրդի էրտովա, չվենի պիրվելի դղինան իխով մեգոբրուլի։ Արապերի իսրոմ, նու էխը գոգից արիխով բևրատ ու պրոսի չեմս է, բևրատ, նու պրոսի դոգոր արիխով, մարամ, առազդրոս արգոպիվ այս էր աղացար ու
ძალიან ბევრი რამე ვისწავლე ამით და აქ არ არის ჟურნალისტიკაზე ლაპარაკი, ურთიერთობაში ვისწავლე. გამხელა ძალახ წინა საახალწლო განწყობილებას. შოთაშორის შავლეგ რაკი ამ თემაში მეც მინდა თქვა, რომ მეც ხვებისგან ვისწავლე. ჩემი უფროსი თაობისგან მეც 20 წლის ვიყავი რომ მოვედი და სტუდენტი ვიყავი. სწავლობდი საღამოსდასრულზე, მაშინ აუცილებელი იყო რომ სადღაც გემუშავოთ ამაზე უკეთეს ადგილზე მიყვარდა და მუშაობდი და აღარ მოუცილებელი ვარ აქაურობას. შოთაშორის ახლა წინ გუშინ 40 წელზე მეტი ვისაც აქვს ნამუშევარი მიგვიწვიეს და ძალიან თბილი შეხვედრა მოგვიწვის კიდევ ერთხელ მადლობა. კარგი პრიზი საჩუქარისგან მოგწესო. კი, წავიღე, წავიღე. და რაც თავარია, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კარგი საჩუქარი ოქროს ასე ვთქვათ საში ასეთი 40 ვინც 40 პლუს ნებისმიერ დროს რაშენობაც არ უნდა აბაშენოთო ჩვენმა ხელმძღვანელმა გითხრა ბატონო მასიკო ყველგან გექნებათ კარი ღია ბატონო გოგი ხო არ გიცდიათ რომ გადაგედნოთ და ჩეულებრივი საშვი დღეს არ გებლოთ გუში დადასწეს ბატონო გუში ჯერ ცოტაღაც შემანა ცოტაღაც მომოფერები სმენელი გყავს ხაზზე გამარჯობა კიდე მოგესალმებით მესამედ ბატონ გოგი სულოცავ შობა ახალწესა ყველა სმენელის სახელით ვისაც აქვს გოგის იმედი და ნამდვილად კარგი ადამიანი ბრძანდება ბატონო გოგი დიაგისმენ ბრავალ დაესარი თქვენ ოჯახთან ერთად დიდი მადლობა შობლებთან ვიცი რომ мама გარდაცვლილი ყავთ კი ბატონო ნათერში იყოს მისი სული თქვენ ისეთი ადამიანი ბრძანდები თქვენი სიკეთე მშობლებისგან მოდის იხარე და იბედნიე თქვენი მრავალ ჯამიერი ყოფილიყოთ. უღრმესი მადლობა, დიდი მადლობა, ჩემო ბატონო, სხვათაშორის თავლო შავლე იცი შენ და ჩვენმა მსმენელებმა მითუმეტეს იციან, ვინც უსმენ ჩვენს გადაცემას, საკუთარ ძიმე თემებზე მიწევს ხოლმე საუბარი. სოციალური საკითხები, სხვადასხვა ძალიან სენსიტიური, როგორც მოდული სიტყვა, არ მოდული სიტყვების გამოყენება არ მიყვარს, მაგრამ მართლა ძალიან გზნობიერი და ძალიან ესეთი სიტყვა. ძალიან ძალიან სენსიტიური სიტყვა. ძალიან მნიშვნელოვან თემებზე და თუ კი რაღაცა ვინმესთვის ეს შვების მომტანია მართლა מחარებს ეს და ამდენი წელიწადი იმიტომ შემოურჩი ამ თემას თორა შავლეგმა ძალიან კარგად ის და ლადომაც რომ სპორტი განსაკუთრებულად მიყვარს მიყვარს ლიტერატურა მიყვარს ხელოვნება სხვა თემებზე ვიმუშავებდი სიამოვნებით რადიოში მაგრამ ამ ვერ ვტოვებ ამ თემას რომელიც არის მართლა ძალიან აბსოლუტურად გეთაყვანებ იმიტომ მე საერთოდ და საჭირო თემა. მოკლებულია დღეს ზოგადად მედია სივრცე სასარგებლო გადაცემას. სულშორის ამას ვეუბნებით ჩვენმა ხელმძღვანელობას იცი ჩვენი პოზიცია რომ ის კატეგორია ადამიანების ვისაც ჭირდება ჩვენი ასეთი მისვლა და ჩვენი თუ რაღაცა შეძლებ დახმარებაც არ უნდა დავტოვოთ უყურადღებო და მადლობა ჩვენს ხელმძღვანელობას მადლობა ჩვენს რადიოს რომ ჩვენ ვართ ამაზე ორიენტირებული და იმ ადამიანებს არასდროს იცოდეთ ჩვენ უძირფასო მსმენელებო არ დავტოვებთ არასდროს უყურადღებო რაც შეგვეძლება მაქსიმალურად ალო გამარჯობა გამარჯობა ისმენ მილოცავთ ასე მოგმართავთ მაგრამ არ რა ბრძანებთ ეგრე უნდა მომმართოთ აბარა მე ვარ თქვენი დეიდის ნათელა გამყელიძის ერთ-ერთი მოწაფე პირველი გამოშვება ძალიან სასიამოვნოა კარგი ადამიანი რო ახსენეთ იმაზე კარგი ადამიანი შეიძლება ბევრი არ მომაგონდეს ძალიან მიხარია თქვენი ხმა როცა მესმის ძალიან დიდი მადლობა ბიტონაცი ყველაფრი ძალიან გავხარტ ნათელას მაგრამ ბედნიერი გამყოფოთ ყველა თქვენი შინაურ გარეულიანად ძალიან დიდი მადლობა უღრმესი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ძალიან სასიამოვნოა კი რა თქმა უნდა საერთოდ რა კიდევ ერთხელ ვობ ყველა ჩვენთვის ყველაზე დიდი ჯილდო არის მსმენელის ასეთი ზარი. კი, უხერხულობაში ვარდებით, მაგრამ სადღაც მაინც გვსიამოვნებს. რა თქმა უნდა, ეს ასე. ბატონო გოგი, მე არ შემიძლია არ კითხოთ პირველ რიგში ისე თქვენ სპორტი ახსენეთ, რომ ძალიან გიყვართ. მე ჩვენ აღმოვაჩინეთ რა, რომ მე და თქვენ ორივე ერთად ერთი გუნდის გულშემატკივრები ვართ, ეს არის ვარდი. Manchester United-ი და ერთ-ერთ თარიღში, ანუ დღევანდელ თარიღზე, ჩვენ თარიღებზე ვსაუბრობთ ხოლმე, კალენდარი გვაქვს ასეთი, არის ალბათ ჩემი აზრით, ალბათ ეს ჩემი აზრია, Manchester United-ის სიმბოლოს დაბადების დღე.
კი ბატონო. და ეს არის ჯერმსმენელს მოუსმინოთ. ალო გამარჯობა. ალო. გამარჯობა გისმენთ, გილოცავთ დამბრალებით. მანჩესტერიდან. გამარჯობა. ყველაფერ კარს გისურვებ. ღმერთმა სულ კარგად გამყოფოთ. ბატონი გოგი როგიდა. შუმინდოდა ყოველ მის გადაცემაზე და ამერიკა მაგრამ ვერ ვახერხები. აი ხოლმე გულიქცე სულით სამივეს ერთად. მრავალს მრავალს სულ ბედნიერად. აი ხარ თურმე მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დაუბრუნდეთ ცოტა მანჩესტერში დაუბრუნდეთ. მანჩესტერში დაუბრუნდეთ და მოდი სანამ მანჩესტერში დაუბრუნდებით კიდევ ერთ მსმენელს ჩავხთავ, იმიტომ რომ მე ვიცი ვინ არის ახლა. მსმენელი ამ შემთხვევაში არ არის ჩვენი კოლეგა არ მომწონს. ცოტა მოგვიანებით უწევს. სორი, რეპლიკა იყო მანჩესტერიდან, ზარი მანჩესტერიდან. ზარი მანჩესტერიდან. მანჩესტერიდან გია ჭანიშვილი, გიორგი ჭანიშვილი. გიორგი გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. ასევე გილოცავთ დამდეგ ახალ წელს და ულოცავ ბატონ არა, სერ ალექს იორგიუსონ. დღევანდელ დაბადების დღეს, ხო? დიახ, დიახ. დიო, შეხვადაშორის გუშინ მე და შენ და ლადოს ვე არ მოგვილოცა მანჩესტერმა, გუშინ კიდევ ერთი უფერული ფრე ითამაშა, ისე გული დამზდა. შეხვადაშორის სერ ალექსი, ხო უყურებდი თამაშს? მე ყველა თამაშს უყურებ ხოლმე ინტერნეტის მეშვეობით და სერ ალექს ფერგიუსონ ისეთი მოწყენილი იჯდა ტრიბუნაზე. თან თამაშის ბოლოს აჩვენეს, როცა ფაქტობრივად რო ჩანდა რომ არ იყო მანჩესტერი მომგები. ძალიან გული დამზდა. გიორგი, მეც მოგესალმები, გიორგი. სალამი ლადოს. და სანამ ხაზზე ხარ, არ შემიძლია არ კითხო, რატომ მანჩესტერი? აუ, რა ძნელი კითხვაა. არაფერი ძნელი კითხვაა. ვიცი რომ არ არის ძნელი. მიდი, ვფუმრო. ხაჩინსი იყო და ის ცნობილი ის რო იყო, რა ქვია, ფინალი 1999 წლის. დიახ. ბარსელონაში. ორ წუთში რო გაკეთდა თამაში, ბოლო ორ წუთში. აჰა, და რა თქმა უნდა, ძალიან ცნობილი თამაში. ბავარიის იმე შევასენე, ბოლო ორ წუთში რო გაუტარეს ბავარიას გოლი. ხო, ბაიერნის გულშემატკივრები ხა ბრაზობენ. მაშინ, მაშინ რა ბრაზობენ? რო გაუტარა გოლი ბოლო ორ წუთში. კი, დიახ. აი, მაშინ თამაში დაწყების წინ სერ ხაჩინსმა უთხრა, მაშინ ალექს ფერგიუსონ ჯერ სერი არისო. აბა რა უთხრა? ეს გუნდიო. ეს გუნდი ლიგას ვერ მოიგებსო, იმიტომ რომ ბავშვები არიანო. აი ეს რო მოხდა, რომ მოიგო ლიგა. ხო. სერ ალექსო და ლიგა სერ ხაჩის და უთხრა. ძალიან კარგი ბავშვები არიან, როგორც ბავშვებიო. და აქედან დაიწყე შენი. აი ამიტომ მანჩესტერი, მანჩესტერი ცხოვრებაა რა. ბატონო გოგი, თქვენ ციცია, მანჩესტერი ყველაფერი არის. კი, როგორ აი, დაატყე. თქვენი სიყვარული საიდან დაიწყო ამ გუნდის მიმართ? ო, ჩემი სიყვარული უფრო ადრიდან დაიწყო. მე ვარ ინგლისის ნაკრების გულშემატკივარი, პირველი ჩემპიონატი მახსოვს კარგად, მაშინ ჯერ სკოლის მოწაფე ვიყავი, მაგრამ პირველი რეპორტაჟები, ეგ იყო შეხვათაშორის ბავშვები ჯერ კიდევ მანამდე ვიდრე და ტელერეპორტაჟები იქნებოდა. მახსოვს მაშინდელ პლეხანოვის გამზირზე იყო ქრონიკა და იქ დავდიოდით და იქ ვნახულობდით ხოლმე წინა ჩემპიონატებზე გადაღებულ უკვე კინოკადრებს. მაშინ კინოქრონიკას უყურებდით, იმიტომ რომ არ იყო ვიდეო და არ იყო. მახსოვს ხო შავლე? შენს კაი ის ყოფილი. 62-იანი ვარ. ხო და პირველი ჩემპიონატი წარმოიდგინეთ თვალმოუცილებლად ტელე ეკრანებთან და მაშინ მოვიხიბლე ინგლისის ნაკრებით და დავრჩი ინგლისის ნაკრებს და ბობი ჩარტონი მანჩესტერელი და მე მანჩესტერის მანამდელი კიდე ის დიდი ტრაგედია და რაღაც სხვა და მოკიდე ბესტიო ხო არა შემდეგი თაობები ესე იგი ფაქტობრივად ყველა თაობის მანჩესტერის გულშემატკივარი ეს არის სამეული ბესტი ლოუ ჩარტონი ეს გეთანხმები რა თქმა უნდა მაგრამ აი მე ყოველთვის მაქვს ესეთი განცდა მე თვითონ ბავშვობიდან რო გავხდი თბილისის დინამოს გულშემატკივარი, იმის შემდეგ ვერცერთ სხვა კლუბს უბრალოდ ვერ ვგულშემატკივარ. აი რაღაცნაირად არ მიუნდა. ეს სხვა საკითხია, შავლი. არა, მესმის, უბრალოდ მე რა არ მესმის, იცი? აი მე არ შემიძლია უბრალოდ. შეიძლება მე ვარ ასეთი ადამიანი, რომ სხვა კლუბის გულშემატკივრობა არ შემიძლია დინამოს გარდა. ვიცი ახლა, კი გასაგებია ახლა დინამო. შეხოშოზე ზუსტად ერთნაირად მიყვარდა ორივე. და დინამოს შემიძლია მართლა ყველა თამაში მოგი, ყველა თამაზე დავდიოდი ამ დინამოს თამაშებზე. მეგობრობდი ფეხბურთელებთან, როდესაც სპორტზე მუშავდი, უამრავი კარგი ინტერვიუ, შეხოშოზე იმის გამო რომ მე ჩავწერ. კარგი ინტერვიუები მაქვს შენახული დღესაც და შეხოშოზე გურამ ფანჯიკიძე გამოცხადა
ნაკრების დირექტორი იყო მაშინ და დიდი სპორტის მოყვარული. რამდენიმე ჩემმა მეგობრებმა მიუტანეს და მოვიდესო ჩემთან წიგნად გამოცემო და ოღონდ ის იყო რომ რაღაც რიგში უნდა ჩამდგარიყავი და რაღაცას რიგი მოაბე და ვერ გამოვეცი წიგნა. თუ არა მართლა ძალიან კარგი ინტერვიუ შენგელიასთან, ყიფიანთან, ჩივაძესთან, უსაყვარლესი და უძირფასესი რას ლაბარგობთ ახლა მაგაზე. ორი აზრი არ არის, მაგრამ მანჩესტერი სხვა რაღაც, სხვა გაზომილება და სამი. იმედია რომ გოგი დინამო აღარ აქვს ახლა, დინამო. ახლა მithumedes ახლა გადართული, ახლა მთლიანად მანჩესტერი და ვარ გადართული. შავლე ერთი კითხვა მაქვს ჩვენს მეგობრებთან. შავლექს მეთახმები პირველ რიგში დინამო რა თქმა უნდა. გასაგულელი, გასაგულელი. ორი აზრი არ არის, მაგრამ გიორგი, გიორგი, შენთანაც კითხვა მაქვს ბადონ გოგისთანაც ორივესთან. Ну, ახლა წვნეთს რამხელა მნიშვნელობა აქვს ამაზე ყველა თანხმდებით. ის რომ მწვნელი უნდა იყოს ინტელექტუალური ადამიანი, ამაზე თანხმდებით და ესე ვთქვა, ერთგვარი გამომძიებელი შეიძლება, ნუ ყველა ბევრი ნიჭი უნდა იყოს ერთ ადამიანში მოთავსებული. რა თქმა უნდა, რაც ქონდა, რა თქმა უნდა, სერ ალექს ფელიქსი. სერ ალექს. ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. ამ გასენებაზე რაც ქონდა, ნოდარ ახალკაც. ახალკაც, კი ბატონო. კი ბატონო. ხომ არ იყო? არც დაგვეწეს, ნოდარ ახალკაც დაბადების დღეს ამ დღეს. კი ბატონო. ფანტასტიკური. ხომ არ იყო მაგასთანაც, კი. მაიც მე ასე მგონია. ხომ არ უნდა გაიკეთებინა ყველაფერი, რომ ჩემი აზრი, ჩემი აზრით ის მანჩესტერი არ არის ახლა ისეთი როგორც იყო ალექს ფერგუსონის პერიოდში. სამწუხაროდ არ არის, რა თქმა უნდა არ არის. ხომ არისო ის რომ იგი დაიღალა წავიდა, მას შეეძლო უბრალოდ. ხო შეიძლებაოდა გაგძელებულიყო მისი კარიერა. სოჩოს არცერთ თამაშს არ ტოვებს, ხო ხედავ? აი გუშინაც კადრში აჩვენეს როგორ იჯდა მოწყენილი ტრიბუნა. შა რას უბაზღებ გიორგი, შენ ჩაგვერთე. აუ ასე უნდა დაეტოვებინა, არ უნდა დაეტოვებინა ლადო. შეიძლება გაიგრძელებინა, ვეღარ გაქაჩავდა, ასე ვიტყოდი. არა, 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 არა. იცით რა არის? დიახ. 86 წლიდან 2013 წლამდე იყო სათავეში, ასე ვთქვა. 26 წელი ხა. კი, კი. ეპოქა. საოცრებო. არა, არა, არა. არც მეგერი ხო არ არის, რომ დაძგეს და რაღაც სისულელები ეკეთებია მე რა. ხოლა. ყველ ყოველთვის მოუწოდებ ხოლმე მსმენელს გიორგი. იანი კაცი არის. გიორგი, ყოველთვის მსმენელს მოუწოდებ ხოლმე, რომ პიროვნულ შეურაცხყოფაზე ნუ გადავარ. გულშემატკივრებში მოსულა. ხუმრო ხა. კონტრაქტივარი ხა. არსენალი გუნდი არ არის, არ უნდა მაგას ეკავა. ვაიმე გიორგი, რამდენი არსენალის გულშემატკივარი გლანს საერთოდ შეიძლება ერთი ბანდა ყავს, მაგრამ არ გავავხილე. ჩანერგილია ვინმე? ჩანერგილი ყავს კი, ჩანერგილი. ქვერას იყვება. მე იმას ვიტყვი რომ თუ არსენალის გულშემატკივარი ვინმე ახლა გიორგის ლანძღა ჩემზად გადმოანაწილებ. იმიტომ რომ მეც ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ მანჩესტერის და არსენალსაც ცოტა ამრეზით უყურებ. გარდა ტიერი ანდრისა. ტიერი ანდრი როცა იყო მან. ტიერი არის იყო გენი. მე მართლაც მოვლენა და გავს როგორც დღეს იყო ლაივში მანჩესტერის თამაში ნახე. კი, კი, ნეტა არ მენახა გუშინ. არა, არა, ცოცხლად მოედანზე. ა, სტადიონზე არა. ეგ ოცნებაა ჯერჯერობით რომ მანჩესტერში ოლტრაფორდზე. მე და გიორგი ერთად წავალთ, ხო გიო? თბილისში რომ იყოს ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალი, თბილისის დინამო მანჩესტერ იუნაიტედი. ამ ნუ ახლა თბილისში რომ იყოს მაგას რაჯობია, მაგრამ ჩვენ ოცნება გვაქვს იქ ჩავიდეთ მანჩესტერში. პროვოკაციებს შეიძლება. მე გიშურეთ 2018 წელი ყოფილიყო ამოცნების ასრულების წელი. სამივესთვის თუ შენ გახარ რა. იცი რა. წავიყვანოთ ლადო. დიდი სიამოვნე. წავიყვანოთ, წავიყვანოთ კი, ძიმი არტილერია. და ერთი რაც რა პერს ვერ ვიზამთ მისროლეთ მაიც მოედანზე რა ხომ ახლა შენ რო გისროლ მე ოლტრაფორდის მოედანი აღარ გააჩია გააჩია როგორ წავა როგორ წარიმართება მაგ მაშინ წავიყვანოთ გიორგი როდის ეცი როცა მანჩესტერში შეხვდება არსენალ არსენ ვენგერს ვესროლ ვესროლოთ ლად რა დაგიშავა ესეთი არსენ ვენგერმა ვენგერმა რა დაგიშავა ეს ვერელი ხავს მე მგონი ხაზზე არა. ხო და. ხო, გიორგი, დამახალო, გიორგი, დამდე გახალწოს გიორგი. დაიხარე გიორგი, მადლობა გიორგი. შენ ლამაზ ოჯახ, შენ ზურიკოსთან, ნინოსთან და ყველაფერი შეგეთე და ბრავალი, ბრავალი ახალი წელს. დაიხარე. ბრავალ ახალ წელს, გიორგი, ცოტა ხნის შემდეგ და მოვა უკვე როგორც სამუშაოდ, საინფორმაციოს წამყვანად. დიდი მადლობა გიორგი, რომ გამონახე ჩვენთვის დრო, გილოცავ შენ. გოგი, შენ ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრა. 31-ში არ არის ადვილი გამოსვლა, რომ შესაძ არ გიწევს. არა, თელი დილიდან საკლებზე. ხო.
ახლა ყველა საახალწრო ფუსფუშია ჩართული, ბევრს ბაზარი მოულია გუდვილი და კარფული. შენ დაწერე? კი, ამდენი ფიქრობ. ა, ესე იგი რამდენი არის? ბატონო გოგი რომ ლექსი დააწერეთ უკვე. ლექსი, მე აქ მამღერეს, გოგის ლექსი დააწერინეს. მოკლედ, შემოქმედებითად ვიხსნე. ბატონო ვაგზელებ, მე ახლა მივიდა შაპონური მაქვს საყიდელი და კიდევ რაღაც რაღაც რა. რა ტრადიცია ხო არ გაქვთ ისეთი განსაკუთრებული თუ ჩეულებრივი? არა, ჩეულებრივი, ჩვენ როგორც ყოველთვის ოჯახში ხდებოდით, ახლა ჩემი შვილი გარეთ არის საულობს დოქტორანტია და ტელეფონით ერთად გაგებათ ხოლმე. ტელეფონით ხო, როდესაც დადგება ახალწელი და ფანჯრებში რომ და მე და როცა პატარა იყო ფანჯარაში ერთად ვისროდით ამ შეშხუნებს, ახლა მარტო გავისროდი და ტელეფონით ველაპარაკებით ხოლმე დედამისი და მე. აა, მაი, გადასარევია მაის კაცო, კაცო. გილოცავ. დიდი მადლობა, მე გილოცავ. კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო, მართლა ჩემი დიდი სიმპათია თქვენს მიმართ, ამ გადაცემის მიმართ. მიყვარს ზოგადად ჩვენი რადიო და წარმატებას გიცურებთ თქვენ და თქვენი გადაცემის. თვითონ ჩვენ თანამშრომლებს და ჩვენ რადიოს და ყველა თელ საქართველოს. იქ მივდივარ ზუსტად. ყველა გილოცავთ ბრავალს და ეს არის ჩვენ რო საყვარელო მსმენელებო. ეს რადიო მე რომ მიყვარს და ჩვენ რო გიყვარს, ყველასია თქვენია პირველ ყოვლისა და თქვენ გილოცავთ პირველ ყოვლისა.